დავით საგანელიძე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის პოსტს დატოვებს. ის ამბობს, რომ მისთვის თანამდებობის დატოვება ჯერჯერობით არავის მოუთხოვია, თუმცა როგორც თავად გაარკვია, საკრებულოში ამის შესახებ გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. საგანელიძე ამ ამბავს მის ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას უკავშირებს. საკრებულოში ძალიან ბევრ ადამიანურად ძალიან პატივისცემს და ვფიქრობ, რომ ისინი ნამდვილად ქვეყნის კარგი შულები არიან, თუმცა ცუდგზაზე დგანან ახლა. და ალბათ ვფიქრობ, რომ გადახედავენ თავიანთ პოზიციებს ბევრი, მაგრამ ადამიანურად ყველათ პატივისცემს და არც ის მინდა, რომ თქვა, თუმცა მათ დაავალებენ ახლა ვაციონ ხელი ჩემს ახლა გადაყენებაზე, არ ვიცი საფუძვლის და არგუმენტსაც მოიტანენ. ისიც მერიდება, რომ არ მინდა ეს ადამიანები უხერხო სიტუაციაში ჩავაგდო, ამიტომ მე ალბათ მივიღებ ჩემ გადაწყვეტილებას.